ჩვენ ახლა ვიმყოფებით. სად ვიმყოფებით? მარტვილის მონასტერში. აჰა, მარტვილის მონასტერში. მე საოცარი გარემოა, ლამაზესი. მე ჩიტების ხმა. მეშვიდე საუკუნის ძეგლია. მეშვიდე საუკუნის ძეგლია. გიორგი ჭყონდიდელს და დავით აღმაშენებელს უკავშირდება ამ დასის ისტორია. აჰა. ახალი ეგვერები არა. ანასტა ხოლოს ეს ფილის. აი, ძეგლები. აი, აგე. აგე და კიდე ჩასასვლელი იყო. ძეგლები. მაღაზია ვართ. მაღაზია ყველაფერი საოცარი.